Justiția, Saministrul și Inovațiuri Serviciului de Sanerga, da, ali programa Itzheba. Mi-i mizani, Saministrul Sistema și Inovațiuri Serviciului de Sanerga, Sanertat, Samartle Briviu, Saptchobis Gam, Itzheba, da, da, meni suplimentate, da, ci scați lereba. Razgulis Homsa, ali programa, da, vișe uzlia concurs și monați leba, stumartan, Justiția, Ministrul Moat Gilestan, Tornikeci, Eșul Tavi Saubrep, Mogesalva, Vidale, Didimatova, ca să mă și stumrobi, stui stau de pe rola, tavi, scot, mi-moclem informația, chimivat, o de macură, bas, magram, nișolovani, o profțlad, avuxna, da, vutra, Rase heba, da, uștrazia sau bari, ra programa zia, da, rat omari misigan horțele, bam nișvelovani. Trebuie și dobisa, mogesal mă bit, da, madluba, am ucenit interese satui, sam sa cât tanda ca și rebit. Martlat, Sakartvelos Justiției Saministroși, Ikna Mirebuli Gadecoteleba, sa grantă program izgan horțele, bas tanda ca și rebit, romelic gulis hmops, sutcat concursis organizebas, imisatuis rata, ce înga mama ulimnot, sau keteso ideebi, sau keteso sa proiecto ganac hadebi, romeli ce heba, sam prioritatul mimertulebas. Tu și eleva, mă stăcau și rebi tu pro detalul rad gamba tau, nu pe rol ovlisa, rad cum da mișno lovarni, iar is inovații uri serviu sebi zdaner, gis halșeț oba, sa cartul si justiții sa ministru sistem mașin, mogher să ne bati justiții sa ministru, aris ase ulubit servicis camcemi, ჩვენი სისტემის მასშტაბით არაერთი საჯარო სამართლის იურიდიული პირი ყოველდღიურ რეჟიმში მომსახურებას უწევს ჩვენს მოქალაქეებს და იმისათვის რომ ეს პროცესი გავხადოთ კიდევ უფრო მეტად ინკლუზიური, კიდევ უფრო მეტად დავხვეწოთ მთელი შემთხვევებში ასე ვთქვათ გარკვეული მიმართულებები, მივიჩნიეთ ბიზნესშეწონილად რომ საზოგადოებასაც მივცეთ შესაძლებლობა რომ შემოგთავაზონ მათ თავიანთი ასე ვთქვათ იდეები. Ეს ნიშნავს იმას, რომ ერთი მხრივ ჩვენ შევძლებთ თვითანამშრომლოთ, ესე იგი კერძო სექტორთან, აქ საუბარი არის სხვათაშორის როგორც არაკომერციულ იურიდიულ პირებზე, ისე ესე იგი ფიზიკურ პირებზე, შესაბამისად საინიციატივო ჯგუფებზე და აქედან გამომდინარე ერთობლივად ვიფიქროთ, ვიზრუნოთ იმაზე, როგორ შეიძლება რაღაც ახალი და გაუმჯობესებული შევთავაზოთ საზოგადოებას. Ეს ერთი მხრივ. Და ნუ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, თუ გადავალებთ თვალს დანარჩენ ორ პრიორიტეტულ მიმართულებას, ესეც პირდაპირ არის კავშირში იუსტიციის სამინისტროს ყოველდღიურ საქმიანობასთან. Ეს არის, რა თქმა უნდა, სამართლებრივი უსაფრთხოების გამტკიცება და ამ თვალსაზრისით ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი არის მეცნიერებაზე დაფუძნებული მიდგომების განვითარება და აქ ველით საინტერესო ისეთ შინაარსობრივ პროექტებს და რა თქმა უნდა ადამიანის უფლებათა დაცვის გაძლიერება. Ეს ყოველივე ყველაფერთან ერთად ფიქრობთ რომ ხელს შეუწყობს მათ შორის ახალი სამუშაო ადგილების გაჩენას, გარდა იმისა, რაზეც უკვე ვისაუბრე, რომ იქნება ძალიან კარგი პრაქტიკა თანამშრომლობა. Რატომ არის აღმოჩნდა ეს თემა საინტერესო ბიზნეს პარტნიორისთვის? Სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ საუბარია ინოვაციური სერვისების შემოტანაზე და თითოეული ჩვენგანი, განსაკუთრებით ბიზნეს სექტორი, არის აქტიური მომხმარებელი იმ სერვისების, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო თქვენ უკვე ახსენეთ, სხვადასხვა უწყებების საშუალების, იგი იუსტიციის სახლი იქნება თუ სხვა მომსახურე ობიექტები აწვდის მომხმარებელს. Და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ამ მომსახურების მიღება შეგვეძლოს არა მხოლოდ უსაფრთხოდ, არამედ სწრაფად დროში, მოკლე დროის მანძილზე და თანაც ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხიანად, იმდენად, რომ მე მეორედ და მესამედ აღარ მომიწიეს ამა თუ იმ ობიექტზე მისვლა. ინოვაციურ ნაწილზე რომ გავამახვილოთ ყურადღება, რისი მოლოდინი გაქვთ? Რა უნდა შეიცვალოს, ანუ რა უნდა შემოგთავაზონ იმ საგრანტო კონკურსის მონაწილეებმა? ის იქნება ფიზიკური პირი, საინიციატივო ჯგუფი თუ თუნდაც იგივე კერძო სტრუქტურა, ბიზნესის წარმომადგენელი, რა უნდა შემოგთავაზონ ისეთი, რომ დღეს არსებული მომსახურება კიდევ უფრო გაუმჯობესდეს და მე მომხმარებელმა, ბიზნესი იქნება თუ ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიც მივა პირობითად იუსტიციის სახლში, მიიღოს უკეთესი მომსახურება? Პირველ ყოვლისა დავიწყებ იმით, რომ საქართველოს იუსტიციის სამინისტრო არის მართლაც მოწინავე სერვისების ეფექტიანობის თვალსაზრისით და სწრაფი, ასე ვთქვათ, გაცემის კონტექსტში. ჩვენ, თუმცა, მიუხედავად ამისა, განვითარება, ეს არის მუდმივი პროცესი და ყოველთვის ფიქრობთ, როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად გაუადვილოთ ჩვენს მოქალაქეებს მთელ რიგ სერვისებზე ცდომა. ამის ერთ-ერთი კარგი გამოხატულება არის სხვათაშორის დაახლოებით ერთი წლის წინ წამოწყებული პროექტი მობილური იუსტიციის სახლი, მაგალითად, რომელიც გულისხმობს იმას, რომ რასაც ქვია საკუთარი სახლის კართან, დიახ, მთელი რიგია ეს სერვისები ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ მოქალაქეს, მათ შორის ისეთ დასახლებულ პუნქტებში, სადაც ისარგებლა თუ არა საქართველოს მოქალაქეების რა ნაწილმა ისარგებლა ამ პროექტი, ამას აუცილებლად კითხავ. მაგრამ სხვათაშორ ძალიან წარმატებული მდგომარეობს ეს ყველაფერი. Რა შეეხება ეხა სიახლეებს, ნახეთ, მიუხედავად იმისა, რომ მისი მოლოდინი გაქვთ, რა უნდა შემოგთავაზონ? Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აი ამ სერვისების, ასე ვთქვათ, განვითარებაზე ყოველთვის მუშაობთ, ფიქრობთ
და ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტი. Იცით რა არის მოქალაქის თვალით დანახული ეს მთელი სპექტრი ჩვენი სერვისებისა და კონკრეტული ნიუანსები, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს, მათ შორის მობილური იუსტიციის სახსო თავიდანვე პირდაპირ იუსტიციის სახლში მისვლას, ან დაუშვათ საჯარო რეისში განაცხადის შეტანას, ან სერვისების განვითარების სააგენტოსთვის მიმართვას რაღაც გარკვეულ საკითხებზე, ხო? ჩვენთვის საინტერესოა ისინი როგორ ხედავენ აი ამ ყოველდღიური ასე ვთქვათ თანამშრომლობიდან გამომდინარე გარკვეულ საჭიროებებს. Ამიტომ მოლოდინი რა თქმა უნდა არის ის, რომ გამოიკვეთება გარკვეული პრაქტიკული დეტალები, რომელიც იქნება საყურადღებო, რაც თავარია იქნება წარმოდგენილი აი ამ გამოწვევებზე პასუხი შესაბამისი საპროექტო განაცხადების ფარგლებში და საბოლოო ჯამში შედეგს მივიღებთ იმას, რომ ერთი მხრივ სამოქალაქო სექტორი იქნება აქტიურად ჩართული სერვისების მიწოდების დახვეწის საქმეში და მეორე მხრივ ჩვენც რა თქმა უნდა გვექნება ახალი საინტერესო იდეები. Ეს იქნება საგრანტო კონკურსი რეალური შედეგებისთვის, თუ ეს იქნება საგრანტო კონკურსი კონკურსისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი კონკურსი გვაქვს ასეთი ნანახი, საჯარო უწყების მიერ გამოცხადებული თუ არასაჯაროსი, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოცხადებულიც, რომ როდესაც ხდება გამარჯვება ესა თუ ის კომპანია, ან ესა თუ ის ფიზიკური პირი თუ საინიციატივო ჯგუფი და შემდგომ უკვე კონკრეტული შედეგები არ ვიცით. თქვენ იუსტიციის მინისტრის მოადგილე შეგეძლება თქვა თუ არა, რომ პროექტის განხორციელ გამარჯვების მულების მხრიდან ამ პროექტის განხორციელების შემდგომ დაუშვათ რეალური შედეგი და ხელშესახები შედეგი იქნება, იმიტომ რომ საგრანტო კონკურსი კი არის, მაგრამ ეს არის ბიუჯეტის გადახდილი ფული, ყველა ჩვენგანის გადახდილი, ვინც ამ გადაცემას უყურებს, ბიზნესის და ყველა გადამხდელის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ რამდად ეფექტურად ხარჯავთ ამ ფულს. Მადლობა ამ კითხვისთვის, ძალიან კარგი კითხვა არის და თროულიც მე თუ მკითხავთ. ნახეთ რა შეასაქმე, ესე იგი, ჩვენ თუ გადავალებთ თვალს გასული წლის გამოცდილებას, ანუ ეს არ არის პირველი საგრანტო კონკურსი, ხო, რომელიც გამოაცხადეთ და შესაბამის შედეგებს, ანუ განხორციელდა და უკვე 14 პროექტი. Ну, ამისათვის დაახლოებით 260.000 ლარი იყო გასულ წელს მობილიზებული და მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ პროექტების განხორციელების შედეგად დღეს ჩვენ გვაქვს ათეულობით შექმნილი დამატებითი სამუშაო ადგილი, ათეულობით გადამზადებული ადამიანი, მათ შორის საკმაოდ ესეთი მოწყვლადი ჯგუფების წარმომადგენლები. Ერთ-ერთი პრიორიტეტი შარშან იყო მშავრდებულებისა და ყოფილი პატიმრების სოციალიზაცია, რეაბილიტაცია, დიახ, და იცით რა არის, დღეს ეს ადამიანები გულისხმობთ მათ შორის ყოფილ პატიმრებს, არა მარტო თავად არიან დასაქმებულები ან დაეუფლნენ ახალ პროფესიას, არამედ თავად გახდნენ დამსაქმებლები. ჩვენ როდესაც ვახორციელებდით მონიტორინგს და სხვა შორის მთელი საქართველოს მასშტაბით იყო ეს პროექტები წარმოდგენილი იმერეთში, რაჭაში, ახალციხეში, კახეთის რეგიონში და ასე შემდეგ, ესე იგი ავტონებას ვერ მალავდით იმ ენთუზიაზმით, რომლითაც ეს ადამიანები ეკიდებოდნენ შესაბამისი აქტივების განხორციელებას, გარკვეული ტექნიკა შეიძინეს და შეძლეს რომ თავიანთი ის მცირე, ასე ვთქვათ, ბიზნეს აქტივობა განევითარებინათ და ასე შემდეგ. ამიტომ მე შემიძლია დაბეჯითებით გითხრათ და უთხრა საზოგადოებასაც ის, რომ ბუნებრივია ეს არ არის კონკურსი კონკურსისთვის, არამედ ეს არის ის საგრანტო პროგრამა, რომელიც არის ორიენტირებული მართლაც ახალი საინტერესო წინადადებების შეგროვებაზე და უკეთესო წინადადებების შემდგომ უკვე. Კი ბატონო, და ჩვენი საუბრის ბოლოს მაყურებელს რომ ვუთხრათ, თქვენ ჩამოთვალეთ, ვის შეუძლიათ მონაწილეობის მიღება, მოკლედ, თუმცა ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება, ერთი, როდიდან შეუძლიათ უკვე განაცხადების გაკეთება და რამხელა ფულადი ჯილდო. ესე იგი, როგორც აღნიშნეთ, ერთი მხრივ ეს არის არაკომერციული, არასამეწარმეო იურიდიული პირები და მეორე მხრივ ესენი არიან საინიციატივო ჯგუფები. მთელი საქართველოს მასშტაბით, აბსოლუტურად ჩვენ მივესალმებით რეგიონების ჩართულობას, ჩვენ მივესალმებით ახალგაზრდების ჩართულობას, მე თვითონ ეს მასში როცა ინოვაციებზე ელაპარაკი და ნებისმიერი სხვა საზოგადოებრივი ჯგუფისა, ერთი მხრივ განაცხადების მიღება უკვე წარმოებს და ეს გაგრძელდება მიმდინარე წლის 10 ნოემბრამდე. რაც შეეხება დაფინანსების მაქსიმალურ მოცულობას თითოეული პროექტისთვის, ეს არის 20.000 ლარი. ანუ ჩვენ გვაქვს ჯამში გამოყოფილი 9.5 მილიონი ლარი ბიუჯეტის სახით და ნუ გვაქვს მოლოდინი რომ 25 პროექტს დააფინანსებთ, ნახოთ, იმდიგოს რომ შემოვა საერთოდ. ისევ გაგიშვებთ რომ არ დავაზუსტო და არ კითხოთ ის რაც თქვენ თან ახსენეთ, მობილური იუსტიციის სახლი, რომელიც იუსტიციის სახლი სახლში. რამდენად შედეგიანი აღმოჩნდა ეს პროექტი? ის რომ პროექტი აღმოჩნდა შედეგიანი, ამაზე მეტყველებს და ამის ინდიკატორი არის
დამატებითი მობილური იუსტიციის სახლები, რომელიც აი ახლა სწორედ მზადდება, დამატებითი ლოკაციები და ძალიან დიდი მოთხოვნა, იმიტომ რომ ყოველკვირეულად ეს მიკროავტობუსები ან მობილური იუსტიციის სახლები მოძრაობენ მთელი საქართველოს მასშტაბით და მერწმუნეთ რომ აი განსაკუთრებით შედარებით მიუვალ ადგილებში, სადაც ჯერჯერობით არ არის დაუშვათ იუსტიციის სახლი გახსნილი, უმარტივებენ ცხოვრება ჩვენს მოქალაქეებს. ამიტომ შემიძლია გითხრათ დადასტურებულად, რომ პროექტი არის წარმატებული. ძალიან დიდი მადლობა იუსტიციის მინისტრის მოადგილე თორნიკე ჭეიშვილი იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმარი.